Საღამოშუდობი სატელეკომპანია ბორჯომის ეთერში დღის ქრონიკა ახალ ამბებს მე მაია მამასტარაშვილი გაგაცნობთ. დღევანდელ გამოშვებაში ნახავთ. Წელს პირველად ბორჯომში თენგიზ ამირეჯიბის სახელობის პიანისტთა ეროვნული კონკურსი ჩატარდება. ბორჯომმა ჯომარდობაში მასმედია 2015 უმასპინძლა. Atmospherული ჰაერის დაბინძურების გამომწვევ მიზეზებზე იმშილეს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში. Შეხვედრას გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები დაესწრნენ. Მხარეებმა ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ძირითად პრობლემებზე და მის გადაჭრის გზებზე ისაუბრეს. Შეხვედრაზე ასევე 2015 წელს განხორციელებული და დაგეგმილი ღონისძიებებიც განიხილეს. Კერძოდ ჰაერის ხარისხის მონიტორინგის და შეფასების სისტემის ეტაპობრივი განვითარება. Საავტომობილო საწვავის ხარისხის გაუმჯობესება და მისი სტანდარტთან შესაბამისობის კონტროლი შემოღება. Შეხვედრაზე ასევე სამაცივრე და ჰაერის კონდიცირების სექტორში კვალიფიციური მომსახურების უზრუნველსაყოფად მემაცივრე ტექნიკოსთა სწავლებისა და სავალდებულო სერტიფიცირების სისტემის დანერგვაზეც იმსჯელეს. აღმოვაჩინეთ ამ განხილვის შედეგად, რომ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო შესაძლებლობა იმისათვის, რომ გავაგრძელებთ თანამშრომლობა, ერთმანეთთან ურთიერთობა და საზოგადოებას შეთავაზოთ ერთის მხრივ როგორც ინფორმირება, მეტი ჩართულობა, მეორეს მხრივ გამოსავლის გზები მომნახოთ ერთად. Წარმოადგენთ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია და მოხსენება ჰაერის ხარისხის დაცვის სამსახურმა და ვფიქრობ, რომ ესეთი ჩართულობა არამარტო არასამთავრობო ორგანიზაციების, არამედ ექსპერტების, რომლებიც მოწვეული იყვნენ ამ შეხვედრაზე, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო რამდენიმე თვეა მობილურ ტელეფონზე სხვადასხვა კომპანიებისგან მიღებული სარეკლამო მესიჯების გათიშვა მოქალაქეებს შეუძლიათ. თუმცა პერსონალური მონაცემების სააგენტოში ისეთი შემთხვევებიც ფიქსირდება, როდესაც სარეკლამო შეტყობინებაზე უარის თქმის შემდეგ შეტყობინება მაინც მოდის. როგორია მსგავსი შემთხვევების სტატისტიკა და სანქციები, ნახეთ შემდეგ სიუჟეტში. კიდევ ერთი სარეკლამო მესიჯი მოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ საპასუხო თხოვნა სარეკლამო შეტყობინების გაუქმების თაობაზე კომპანიებისთვის არაერთხელ აქვს გაგზავნილი, მის ტელეფონზე მსგავსი მესიჯები აწყდება. სარეკლამო მესიჯები უკვე ყოველდღიურად რამოდენიმე კომპანიიდან მოდის, ცადე გამორთვა თითქმის ყველაზე, მაგრამ არის კომპანიები, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ დავრეკე კიდეც ოფისში, მესიჯების მოსვლა მაინც გრძელდება. გიორგისგან განსხვავებით, ნანუკა სარეკლამო მესიჯების გათიშვის სერვისის გამოყენების შემდეგ იგივე კომპანიის შეტყობინებები აღარ მისვლია. დღეში უამრავი სარეკლამო SMS-ი მომდიოდა და ძალიან შემაწუხებელი იყო უკვე, მაგრამ კარგია, რომ SMS-ის ბოლოში არის ნომერი, სადაც შეგიძლია დარეკო და გამორთავენ და აღარ მოგივა ეს SMS-ი და რა ვიცი, მე ვისარგებლე და ნუ აღარ მომდის ხოლმე ისე ხშირად. ეს ხალხი პერსონალური მონაცემების კარავთან არის შეკრებილი. აპარატის თანამშრომლები მოქალაქეებს მათთვის არასასრული შეტყობინებების სერვისის გაუქმებაში ეხმარებიან. უწყება ნომრის მიუთითებლობის შემთხვევაში მოქალაქეების განცხადებების საფუძველზე კომპანიების დაჯარიმება ბოლო რამდენიმე თვეა დაიწყო. ეს არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონით დადგენილი ვალდებულება, რომ ყველა კომპანია ვალდებულია რა ფორმითაც ახორციელებს პირდაპირ მარკეტინგს, ანუ მომსახურების შეთავაზებას როგორც ახდენს, იგივე ფორმით უნდა უზრუნველყოს მან, რომ ადრესატს ჰქონდეს შესაძლებლობა უარი თქვას მისთვის არასასურველ შეტყობინებების მიღებას. ამასთან დაკავშირებით ასევე კანონი აწესებს გარკვეული სახის ვალდებულებებთან ერთად შესაბამის პასუხისგებლობებს, როგორიც არის, როგორც უკვე აღვნიშნე, ფინანსური სანქცია. ფინანსური სანქცია კანონის მოთხოვნის დარღვევებზე პირველ შემთხვევაში წარმოადგენს 3000 ლარის ოდენობის სანქციას, ხოლო იმავე დარღვევასთან დაკავშირებით ერთი წლის განმავლობაში უკვე განმეორებითი ჯარიმა არის 10000 ლარის ოდენობით. ხშირია, როდესაც ეს უარის თქმის შესაძლებლობა არის მითითებული კონკრეტული სახის შეტყობინებაში, თუმცა არ მუშაობს ეფექტურად ან მუშაობს გარკვეული შეფერხებებით და ხარვეზით. იმის გამო, რომ ახლა უკვე პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონში, ასე ვთქვათ, ცვლილება შევიდა და ეს გახდა ყველა კომპანიისთვის სავალდებულო, რასაკვირველია, ჩვენ უკვე კანონის შესაბამისად მოვიქეცით და ამიტომაც დავამატეთ ეს ფუნქცია, რომ მომხმარებელმა უკვე ავტომატურ რეჟიმში, თუ კი მას არ სურს, ამ მესეჯის მიღება უარი თქვას. დიახ. ჩემი ნომერი ჩაიღეთ ბაზაში. დიახ.
კი ბატონო, გეტყვით, ეს არის ტექნიკური საკითხი, რა საკურველია, რომელიც ტექნიკურ სამსახურს ეგზავნება ხოლმე, როდესაც იგზავნება, ვთქვათ, მომხარებლები რეკავენ, შეიძლება დღეში იყოს რამდენიმე ზარი შემოსული, შემდეგ კეთდება სია და ეს სია მთლიანად ეგზავნება ტექნიკურ სამსახურს და ეტაპობრივად ხდება უკვე მათი ამოღება. Сарекламо месседжების გაოქმება სპეციალური სერვისის საშუალებით რამდენიმე თვეა შესაძლებელი გახდა. ჩვენ დავინტერესდით ამის შემდეგ შეიძლება თუ არა მოსახლეობის დამოკიდებულება სარეკლამო შეტყობინ ვებთან მიმართებით. რამდენად ხშირად მოგდით სარეკლამო მესედჯები ტელეფონზე? რავი, მოდის ხომე და რა ვიცი ახლა ყოველთვის არა უკეთა. ძალიან ხშირად. ეს კონტი შემაწუხებელი? ძალიან შემაწუხებელი. იღებთ რაიმე ინფორმაციას ამ მესედჯებზე? კი, ისე ვიღებ, მაგრამ ჯერ არ გამომიყენები არა. ძალიან ხშირად, თითქმის ყოველდღე. გაწუხეთ ეს? ძალიან. არა, ამ ბოლო დროს იშვიათ. თქვენ გაწუხეთ თუ აღარ? არა, არ გამიჩიშავს, მაგრამ იშვიათად მომდის, ადრე უფრო ხშირად მომდიოდა. ძალიან ხშირად. ძალიან ხშირად მოგდის. ნუ ხა დიდ დისკომფორტს არ მიქნის, მაგრამ სულერთია ჩვენთვის. ზოგჯერ შეიძლება საჭირო ინფორმაციაც იყოს. ხომ მე ძალიან ხშირად მომდის, ღამეთაც მომსულია ხოლმე და გაუგვიძებია ვარ კიდევაც. Персоналური მონაცემების მაღალდონეზე დაცვის ვალდებულება საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით აიღო. Персоналური მონაცემების დაცვის ინსპექციაში მოქალაქეების პირადი განცხადების შემდეგ უწყება 11 კომპანიის მიმართ არსებული საჩივარი განიხილა. აქედან 3-ს ფულადი ჯარიმა დაეკისრა. 3-ს კი ხარვეზების გამოსასწორებად რეკომენდაციები წარედგინა. Თენგიზ ამირეჯიბის სახელობის პიანისტთა ეროვნულ კონკურს ბორჯომი 15-დან 20 ივნისამდე უმასპინძლებს. კონკურსში მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან 80-მდე მონაწილე მიიღებს. 15 ივნისს კონკურსი ჟიურის წევრების კონცერტით გაიხსნება. 4 დღის განმავლობაში საკონკურსო მოსმენები გაიმართება. 20 ივნისს კი დაჯილდოება და საზეიმო დახურვა შედგება. კონკურსი წელს პირველად იმართება. მხარდამჭერები ბორჯომის მუნიციპალიტეტი და საპატრიარქოს ფონდია. საინფორმაციო მხარდაჭერას კი ტელეკომპანია ბორჯომი უზრუნველყოფს. ეს ძალიან დიდი მოვლენაა, მე მგონი, არა მარტო ჩემთვის, არამედ ზოგადად ქართული მუსიკალური საზოგადოებისათვის. პირველ რიგში, იმიტომ რომ იგი ატარებს ჩვენთვის ყველასათვის უძვირფასესი, ძალიან ცნობილი ქართველი პიანისტის, პედაგოგის, არაერთი პრემიის მფლობელის, კონსერვატორიის საფორტეპიანო კათრის გამგის მრავალი წლის მანძილზე. მუსიკოსის თენგიზ ამირეჯიბის სახელს, რომელმაც სწორედ იმით გაითქვა სახელი, რომ გარდა იმისა, რომ იყო გენიალური პიანისტი, შემსრულებელი, აღზარდა თაობები და ისეთი პიანისტების, რომლებმაც საქართველოს სახელი მთელ მსოფლიოში გაიტანეს. პიანისტთა კონკურსის პარალელურად ჩატარდება მუსმენა და თვალიერება სიმებიან და ჩასაბერ საკრავთო სპეციალობაში. ასაკობრივი კატეგორია საკმაოდ მაღალია, ასე ვთქვათ, 25 წლამდე ასაკობრივი ზღვარი და საშუალებას აძლევს კონსერვატორიის სტუდენტებსაც, რომ იღონ მონაწილეობა უფრო ასაკობრივ კატეგორიაში. ჟიურის შემადგენლობაში ვართ მე, როგორც კონკურსის დამფუძნებელი, ცნობილი პიანისტი ვალერიან შიუკაშვილი და ასევე საკმაოდ ცნობილი იაპონელი პიანისტი მივა ჰოიანო, რომელიც ამჯერად გერმანიაში მოღვაწეობს და ძალიან დიდი სიხარულით მიიღო ჩემი მოწვევა. კონკურსში 3 გამარჯვებული გამოვლინდება, ფულად პრემიებთან ერთად დაწესებულია სპეციალური პრიზები. 20 ივნისს კონკურსი გალა კონცერტით დასრულდება, რომელშიც მონაწილეობას ყველა ლაურეატი მიიღებს. მუსიკალური კონკურსი ბორჯომის პარკის კინოსაკონცერტო დარბაზში გაიმართება. დასწრება უფასო იქნება. და ვაგრძელებთ გამოშვება სპორტის ამბებით. გუშინ ბორჯომა ჯომარდობაში მასმედია 2015 უმასპინძლა. ტურნირი ტრადიციულად ჩითახევში გაიმართა, მონაწილეობდა 22 გუნდი. გუნდებმა 750 მეტრიანი მონაკვეთი დაფარეს, ტურნირის ორგანიზატორი ჯომარდობის ეროვნული ფედერაცია იყო. შეგრძნებები და ზღვა ადრენალინი. დღეს ბორჯომში მასმედიის წარმომადგენლებმა იჯომარდეს. ტურნირის მონაწილე 22 გუნდს შორის არის ტელეკომპანია ბორჯომიც. ტელეკომპანია ბორჯომი ჟურნალისტებისა და ოპერატორებისაგან დაკომპლექტებული გუნდი სპრინტის შეჯიბრისთვის ემზადება. განწყობა ამაღლებული გვაქვს, ჩვენი მიზანი გამარჯვება. ძალიან ხშირად ვიდეთ მონაწილეობას, ძალიან მოყვილები ვართ და ვიხარია ხშირად რომ ეწყობა ასეთი მედია ტურნირები. გუნდებ
შორის არსებულ მაღალ კონკურენციაზე საუბრობს ტურნირის ორგანიზატორი, ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი. ბრძოლა შეუპოვარები მდინარეობს, უკვე პროტესტებიც არის, გამარჯვებულები, გახარებულები, რომლებიც გადადიან შემდეგ ეტაპებზე და იბრძვიან უკვე ფინალში გასასვლელად, მაგრამ რაც და აქ იგებ ანაგებ, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ყველა გამარჯვებულია. ბრძოლას კიდევ ჩვენ დღეს ვნახავთ, წყალი კიდევ უფრო ადუღდება. გუნდებს შორის შეჯიბრის სპრინტი უკვე დასრულდა. ტელეკომპანია ბორჯომმა მდინარე 750 მეტრიანი მონაკვეთი 2 წუთსა და 41 წამში დაფარა. ჩვენ ღირსეული მესამე ადგილი მოიპოვეთ. მედია ჯომარდი 2015-ის მონაწილე გუნდებს შორის იყვნენ როგორც გამოცდილი ჯომარდელები, ასევე ახალბედა მონაწილეებიც. საბოლოო ჯომარდობის ტურნირში პირველი ადგილი რადიო იმედის გუნდმა მოიპოვა. ტრადიციულად ყოველდღე მოგებას გეგმავთ. სპეტაჟორის ყოველ წელს ჩვენ ფავორიტებს შორის ვართ, ერთხელ მესამეზე გავედით, ერთხელ მეორეზე. ვიღებთ ჩვენაწილობას პირველად ჩვენ სივილ პრესი და ახლა ვეჯიბრები ჯიდიეს და ცოტა გვეშინია, გავედით 18 ადგილზე და ძალიან დიდი ადრენალინი იყო. ელემენტი სისტემატიურად იყოს მონაწილეობას მას მედია შეჯიბრში, ჯომარდობაში და ყოველთვის კარგ შედეგს ვაჩვენებთ. დღეს კიდე განცხობა მშვენიერია, იმიტომ რომ ამიტომ ძალიან შეგვისხო ხელი. ჯომარდობის ტურნირს მხარდაჭერა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გაუწია. მათი განცხადებით მსგავსი ტიპის აქტივობა შიდა ტურიზმის განვითარებისათვის საუკეთესო საშუალებაა. ეთქონიზებები განვითარებს როგორც სპორტულ, ასე სათავგადასავლო ტურიზმს და რა თქმა უნდა კარგია შიდა ტურიზმისათვის საქართველოში, როგორც ჩაური კამპანია ეხა შიდა ტურიზმის განვითარებისათვის, რომელიც სახელწოდება გაიცანი საქართველო, რომელიც ფაგლებში ყველა წმოუწოდებ ჩვენ თანამოქალაქეს, რომ გაიცნოს ჩვენი ქვეყანა. მედია ჯომარდი 2015 ჩიტახევში მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. საქართველოს თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრები ევროპის თამაშებისთვის ემზადება. მოჭიდავეები ბორჯომში ვარჯიშს 12 ივნისამდე გააგრძელებენ. საერთაშორისო ტურნირი ბაქოში გაიმართება. ნაკრები საქართველოს სახელით 17-18 ივნისი ასპარეზებს. შეჯიბრში 8 სხვადასხვა წონით კატეგორიაში 8 სპორტსმენი იჭიდავებს. კაი პირობები გვაქვს, ემზადებით კარგად, მთელი შემართებით. და რა ვიცი, იმედები არის, რომ კაი შედეგები დაბრუნდებით. მიემგზავრებით 14-ში. 16-ში აწონები გვაქვს, 17-18-ში შეჯიბრი. მაგრამ გუნდი მთლიანობაში საბრძოლოთ არის განწყობილი და ამის ყველაფერი კარგად იქნება. ბიჭები ყველანი კარგ ფორმაში არიან. ველოდებით კარგ შედეგებს და რა ვიცი, ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე 57 კილოგრამში. ახლა კი ნახოთ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზი. ივნის ბორჯომში მზიანი და ნაწილობრივ ხრუბლიანი ამინდი იქნება. მოსალოდნელია მცირე წვიმა. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 13, მაქსიმალური კი 28 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან მზე იქნება. 10 საათზე 22 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. 27 გრადუსი დაფიქსირდება 13 საათზე. 28 გრადუსი და მცირე ნალექია მოსალოდნელი 16 საათისთვის. ხრუბელი შენარჩუნდება 19 საათზე სითბო 25 გრადუსი. 15 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა 22 საათზე. ნალექია მოსალოდნელი მომდევნო დღეებშიც. 29 გრადუსი დაფიქსირდება 10 ივნისს. იწვიმებს 11 ივნისს სითბო 28 გრადუსი. 27 გრადუსი დაფიქსირდება 12 ივნისს. ცირე ნალექი და 29 გრადუსი იქნება 13 ივნისს. ნალექი შეწყდება 14 ივნისს, ტემპერატურა 29 გრადუსი. გამოშვების ბოლოს შეგახსენებთ, ტელეკომპანია ბორჯომი ანალოგურიდან ციფრულ მაუწყებლობაზე გადადის. ტელევიზიაში ამოქმედა ცხელი ხაზი, შეკითხებისთვის შეგიძლიათ დაარეკოთ ტელეფონზე 22-30-40 ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა 10-დან 18 საათამდე. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისთვის. სიუჟეტების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.